Presalme bit. Es dretz dadga. Sakartulo amasats moestro. Irvelat, rogorc kveqvarts zogs sakartulos istoriashi, imartseba prezidentis impeachmenti. Da amit tkuen tavs itsonebt. Sva araperši. Da amashi vitoms da am procesit kanonis uzenaesobas amtkitsebt. Am dros ki 16 oktobris sakonstitutsios gadaqvetileba sheva ara rogorts kanonis uzenaesobis gamarjveba, aramet rogorts ertpartiuli uzenaesobis gamqareba sasamartlo sistemaze. Sakonstitucio sasamartlo, romelsac unda idges samartlebrivi da demokratiuli sakhemtsipo, srulat gamovida tavisi rolidan. Gadainatsla politikur sferoshi da tsin veraudga partiis politikur nebas. Sakonstitucio sasamartlom abuchata igdo da daaknina konstitucis 78 mukhli. Eurointegracijis šesaheb. Ese igi tavadve, ar šeasrula, am mukhlit dakisrebuli valdebuleba, romelits qvela da ara ekskluzivurat mtavrobisa, konstitucior organoze vrceldeba. Gamaognebelia is fakti, rom sakonstitucio sasamartlom ixemdzvanela martveli partiis tavzhdomaris politikuri argumentatsiit, და სრულად გადმოიტანა დასკვნაში. Მიუხედავად ამისა, მიშანდობლივია ის, რომ სამმა მოსამართლემ შეძლო გადაერჩინა არამხოლოდ საკუთარი, არამედ საქართველოს მართსაჯულების რეპუტაცია. Გააცოცხლეს ჩვენი საუკუნოვანი მართსაჯულების სამაყო ტრადიცია. Მათი განსხვავებული აზრი გავრცელდება ქვეყანაში და ქვეყნის გარეთ. აღიარებული იქნება მათი დამოუკიდებლობა და პროფესიონალიზმი. Ხვალინდელი სტუდენტები კი ამით იამაყებენ და ამ მაგალითზე გაიზრდებიან. Ეს იმედის მომცემია. Საკონსტიტუციომ თუ კი საკუთარ სინდის გადააბიჯა, ახლა თქვენი ჯერია. Მე აქ არც არაფრის დამტკიცებას არ ვაპირებ, არც ვინმეს დარწმუნებას იმაში, რაც ისედაც ცხადზე ცხადია. Კონსტიტუციის არც არსი და არც სულისკვეთება არ დამირღვევია. ბრალდებების გასამყარებლად თქვენ უნდა წარმოგედგინათ მტკიცებულებები და ვერც ერთი ვერ წარმოადგინეთ. Ვერ მოიტანეთ ფაქტები იმის დასამტკიცებლად, რაზედაც აპელირებდით, რომ ვითომცდა ხან საბოტაჟს უწყობდით ჩვენს ევროპულ გზას, ხან თურმე ამ გზაზე შედეგი ვერ დავდე, ხან მოლაპარაკებებს ვაწარმოებდი, როცა არ ვაწარმოებდი, ხან რა და ხან რა. Ვერ დამტკიცეთ, რომ რამე ამ დავაშავე, ან რამე დავაკელი ჩვენი ქვეყნის დაცვას და ევროინტეგრაციის გზაზე მის მხარდაჭერას. Ჩემი თუ არ გჯერათ, შეგიძლიათ გადაამოწმოთ და დაურეკოთ ფრანკ ვალტერ შტაინმაიერს, შარლ მიშელს, ემანუელ მაკრონს, ან კიდევ ალარ კარის, ედგარ სრინკევიჩს, გიტანას ნაუსედას და სიაც შემიძლია გავაგრძელო. Ესენი კი ის ლიდერები არიან, რომლებზეც სხვალ ჩვენი სტატუსის მინიჭებაა დამოკიდებული. Და უნდა ითქვას, რომ ამ საიმპიჩმენტო პროცესით თქვენ მხოლოდ მე კი არა და მესულაც არა, არამედ ამ ლიდერებს აყენებთ შეურაცხყოფას და ქვეყანას იზოლაციისკენ მიაქანებთ. Საკვირველია ისიც, რომ ამ დროს და ეს კონტრასტი ბევრის მთქმელია. Დიდი მოწიწებით
ეპყრობით ოკუპანტ ქვეყანას და მის ლიდერებს. Უფრო მეტიც, ღიად იმსახურებთ ქებას ოკუპანტებისგან. Არ არის ხო ესა? Და ეს არც კი გეუხერხულებათ. Ისიც არ გეუხერხულებათ, როცა ჩემი მისამართით ოკუპანტი ქვეყნისა და თქვენი წამოძახილები ერთიერთში ემთხვევა. Რა ვქნა. Არაფრის დამტკიცებას არ ვაპირებ. Რამე თუ მგონია, რომ საქართველოს საზოგადოებამ კარგად იცის, თუ ვინ რას ცდილობს, მე რას ვცდილობდი და რა შევძელი. Სწორედ იმ ვიწრო უფლებების ჩარჩოში, რათა ჩვენი ქვეყნის მიმართ პატივისცემა, ნდობა და თანამშრომლობა ჩვენს ევროპელ პარტნიორებთან სხვა საფეხურზე ამეყვანა. Შედეგი ამ დარგში არ იზომება. Არ გულისხმობს მოლაპარაკებებს, მხოლოდ იმას მოითხოვს, რომ მეორე მხარეს ჰქონდეს შენთან ურთიერთობის ინტერესი და სურვილი. Მჯერა, რომ სწორედ მათივე თვალით დანახულმა ჩემმა ძალისხმევამ დაიმსახურა მათი და ჩვენი ხალხის ნდობა, რაც ჩემთვის ყველაზე მნიშვნელოვანია და რაც ალბათ ყველაზე მეტად გაღიზიანებთ თქვენ. დღევანდელი დღის ფარსიდან არაფერს ველოდები. Კარგად ვიცი, რომ გადაწყვეტილება უკვე მიღებულია. Სადღაც ზემოთ პარტიის მაღალ სფეროებში, თუ სადღაც ჩრდილოეთით. Სადაც კარგად იციან, თუ ვინ არ გაუხსნის არასოდეს მათ გზას ამ ქვეყანაში და გადაეღობება ყველგან და ყოველთვის. Ერთადერთი რამ, რაც ჯერ კიდევ გადასაწყვეტია, ანუ კენჭის ყრის შედეგი, და ესეც თქვენზე არაა დამოკიდებული. Არამედ იმაზე, თუ რამდენის შემოერთებას შეძლებთ, ვის კომპრომატით, ვის მოსყიდვით და ვის შვილის დაწინაურებით. აქვე მინდა ვისარგებლო შემთხვევით და მიულოცო საკონსტიტუციო მოსამართლე კიკილაშვილს შვილის წარმატება. ან კიდევ სხვისი ბარათის გამოყენებით, რითაც ერთი-ერთი ვეტოს დაძლებაც შეძელით. ისიც კარგად ვიცი, რომ რაც არ უნდა იყოს კენჭისყრის შედეგი, ამას გამარჯვებად გამოაცხადებთ და ამას ერთი მესეჯ ბოქსით გააჟღერებთ. მაგრამ იმას რას უზამთ, რომ ხალხს თქვენი აღარ ჯერა, მოდელირებული რეალობით ვეღარ ატყუებთ და ყველა ხვდება იმას, და შესაძლოა თქვენც კი ზოგჯერ, რომ ამ პროცესის დაწყება, როგორც მისი ნებისმიერი შედეგით დასრულება, მხოლოდ და მხოლოდ თქვენი სისუსტის და პოლიტიკური წარუმატებლობის უტყუარი ნიშანია. Ამას ვერ სადგაექცევით. Მე კი ამ პროცესით ვერაფერს დამაკლებთ. დღეს ჩემი ბედი კი არა, თქვენი ბედი წყდება. თქვენ მე კი არ მიწყობთ იმპიჩმენტს, არამედ თქვენს თავს, ქვეყანას, მის ევროპულ მომავალს. Და თქვენი ყოველი ხმა არის ხმა მიცემული ამ ჩვენი მომავლის წინააღმდეგ. Არასოდეს არ დაგავიწყდეთ, რომ დღეს თქვენ პიროვნულად და კოლექტიურად იღებთ ამ პასუხისგებლობას. Რა სახეს და სახელს დატოვებთ ამ ქვეყნის ისტორიაში წყდება ამ ვითომც და ჩვეულებრივ სამუშაო სესიაზე. აქ ყოფნა, ამ ფარში მონაწილეობა, დუმილი თუ სიტყვით გამოსვლით, თავისთავად უკვე თქვენი განაჩენია. Სწორედ ამიტომ ვამბობ, რომ თქვენი ბედი წყდება, რამე თუ ხვალინდელი დღეც მოვა. Და მაინტერესებს, თუ როგორ ჩახედავთ თქვენ შვილებს და შვილიშვილებს თვალებში, როგორ აუხსნით, რომ თქვენს პირად კეთილ დღეობაში ხომ არავის დაგვაჯერებთ, რომ აქ რამე იდეის თუ პრინციპის გამო იბრძვით. Გაცვალეთ მათი ევროპული მომავალი,
Turme getqinat, rotsa gushin patarakatsebat mogixseniet. Daelodet da nakhavt ra terminebit shegamqoben tkveni veshvilebi, momavali taoba da tkveni amomrchevlebi. Rasa uxsnit tkvens shvilebs imat vints am Evropasa da Amerikashi didari mamebis saxsrebit tu saxemtipo byudzhetis stavloben imat vints ukve ikarchia tskhovreba da dapuzneba. Raz etqvit imis dasatsavat rom tkveni khelit da sqvisi nebit gadadgit es umsgavso nabiji romelits akhal jebirs gvimartavs evropisken mimaval chvens gzaze. Tumtsa akve minda aghnishno rom esets ar gamogivat da tu es nabiji da chemi moshoreba imas emsakhureba rom evrokavshiris kandidatis statusi ar mogvanichon amasats არ დაგაშვებინებთ ამას გპირდებით. როგორ აუხსნით ხალხს რომ პროევროპელი პრეზიდენტის იმპიჩმენტს ხმა მიეცით და ამავდროულად არ დაუჭირეთ მხარი ევროსაბჭოს საპარლამენტო ასამბლეის რეზოლუციას რომელმაც ოკუპანტის რეჟიმი დიქტატურად ცნო. ხელი აგინკანკალდათ როცა უნდა დაგეგმოთ ჩვენს ტერიტორიაზე რუსეთის მიერ გამოცხადებული ახალი სამხედრო საზღვაო ბაზის გახსნის გეგმა. 80 კაცის ბრძოლა ერთი ქალის წინამდე კი უფრო ადვილი გეჩვენებათ. მაგრამ არ დაიჯეროთ. დღევანდელი დღით არაფერი დამაკლდება, არც ხალხის ნდობა, არც სიყვარული და არც ენერგია. გამომეცლება, რათა ის ბრძოლა ბოლომდე მივიყვანო მათთან ერთად, ვისაც ჯერა სამს, რომ საქართველოს მომავალი თქვენს ხელში კი არა, მათ ხელშია. და რომ ეს მომავალი განუყოფელია მისი დემოკრატიის, თავისუფლების, დამოუკიდებლობის და ევროპულ ოჯახში დაბრუნებისგან. დღეს მხოლოდ ერთი გეგმა მაქვს და ეს გეგმა ამ ქვეყნისთვის წლის ბოლოს კანდიდატის სტატუსის მოპოვება. ამიზნისკენ მიმავალ გზაზე ვერავინ და ვერაფერი შემიშლის ხელს. ქართველმა ხალხმა დიდი ხნის წინ გააკეთა თავისი არჩევანი და ამაში დიდი ფასიც გადაიხადა. დღემდე ამ არჩევანის ერთგულია და ყოველ ჯერზე ამტკიცებს და იცავს თავის დამოუკიდებლობას და ევროპულობას. არავინ არ დაიჯეროს, რომ ამ ხალხს ვინმე გადაიყვანს რუსეთის გზაზე და ვინმე უარსათქმევინებს მის ალტერნატივო მომავალზე. სწორედ ამ ტრიბუნიდან და ამ ძიმე დროს მიმართავ ჩვენს ევროპელ პარტნიორებს და მოუწოდებ, რომ ამ ანტიევროპული იმპიჩმენტის მიუხედავად საქართველო არ მიატოვონ, რამე თუ რუსეთს არ უნდა მიეცეს საშუალება ამ რეგიონში თავისი გავლენა გააძლიეროს რბილი ძალის ირიბი ოკუპაციის გამოყენებით თუ შავი ზღვის დესტაბილიზაციით. მაშინ როდესაც უკრაინაში მარცხდება და ეძებს გზებს სახის გადასარჩენად. მივმართავ ჩვენს პარტნიორებს, როგორც ამ ქვეყნის პრეზიდენტი, რამე თუ წარმოვადგენ ამ ხალხს და მის ისტორიულ არჩევანს, და მაქვს სრული ლეგიტიმაცია და უფლებამოსილება ამ ხალხთან ერთად და მისი სახელით ვითხოვო ამ ქვეყნისთვის კანდიდატის სტატუსის მინიჭება. და მჯერა, რომ სტატუსზე გადაწყვეტილების მიღებისას ჩვენი პარტნიორები მხედველობაში მიიღებენ ერთი მხრივ ქართველი ხალხის მრავალჯერ დადასტურებული მისწრაფებას და მეორე მხრივ საქართველოსა და ევროპის საერთო გეოპოლიტიკურ გამოწვევებს. და ბოლოს, მე დღეს მახსენდება დიდი ნიკო ნიკოლაძის მაგალითი, რომელიც გაასამართლეს, გადააყენეს, მაგრამ ვერაფერი დააკლეს. ამის მიუხედავად მან ამ ქვეყანაში მრავალგზით და ფორმით ევროპა შემოიყვანა. მისი მრავალი ოპონენტების სახელი ისტორიას ჩაბარდა, მაგრამ ცოცხლად ვხედავთ მის აშენებულ ქალაქს, ამოქმედებულ რკინიგზას, აღმართულ ტაძარს და რაც მთავარია ჩანერგილი ჩვენში
ევროპის იდეა. Მე მის შთამომავალს როგორ გონიათ, რამ უნდა შემაშინოს თუნდაც პროკურატურის ხსენება, რამ უნდა დამაღონოს, რამ უნდა მაიძულოს ეს ქვეყანა მივატოვო, ამისი იმედი ნუ გექნებათ. ვინ უნდა შემიშალოს ხელი, რომ ჩემი დადებული პირობა არ შევასრულო. ისე როგორც თავის დროზე გავიყვანე ამ ქვეყნიდან რუსული ბაზები და მომიწყვეს სხვათაშორის ასევე სასამართლო. ახლაც ვიქნები ჩემი სიტყვისა და ფიცის ერთგული და ამ ქვეყანას, მის დამოუკიდებლობას, მის ხალხის თავისუფლებას ბოლომდე უერთგულებ ევროპისკენ მიმავალ გზაზე. დიდი მადლობა.